რუსთავში ქალაქის ისტორიული ნაწილის რესტავრაციის ფარგლებში რუსთაველის ქუჩის რეაბილიტაცია გრძელდება. სამუშაოები აქტიურად მიმდინარეობს რუსთაველის 32 საცხოვრებელ კორპუსში. გამაგრებითი სამუშაოს დასრულების შემდეგ გათვალისწინებულია ფასადის სრული რეაბილიტაციაც. ისტორიული ქუჩის რეაბილიტაციის ახალი ეტაპი რუსთაველის ნომერი 25, 34 და 36 საცხოვრებელი კორპუსების სრულ გამაგრება რესტავრაციასაც ითვალისწინებს, რისთვისაც ამ ეტაპზე სატენდერო პროცედურები მიმდინარეობს. პროექტის ღირებულება 2 მილიონ ლარზე მეტია და სახელმწიფო ბიუჯეტიდან ფინანსდება. ჩვენს ქალაქში ერთ-ერთი ძველი ქუჩის სარეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარეობს. ვცდილობთ, რომ ამ ქუჩაზე შევინარჩუნოთ კორპუსების ავთენტური იერსახე. სარეაბილიტაციო სამუშაოები გულისხმობს ასევე გამაგრებითი სამუშაოების ჩატარებას, რაც მოსახლეობის ძალიან დიდი მოთხოვნა იყო წლების განმავლობაში. პროექტის ფარგლებში მოხდა სარდაფების გამაგრების სამუშაოები. ეხლა უკვე აქტიურად მიმდინარეობს ფასადის ლესვის სამუშაოები. პროექტის ღირებულება არის 600 000 ლარი, რომელიც უნდა დასრულდეს აგვისტოს თვეში. ეს არის რუსთაველის ქუჩის ფასადების მოწესრიგების გაგრძელების სამუშაოები, რომელიც აუცილებლად გაგრძელდება სადგურის მიმართულებით.